მოგესალმებით ყველას, ჩემ მეგობრებო, ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გასწავლოთ თუ როგორ უნდა მოვაგვაროთ ასაკობრივი ზღვარის პრობლემა Steam-ზე. პირველ რიგში ჩავრთოთ Steam-ი და გადავიდეთ თამაშების კატეგორიაში, რომელი თამაში ჩვენ გვინდა ის ვიპოვოთ და თუ მას გააჩნია ასაკობრივი ზღვარი, მიყევით ჩემს ვიდეო კურსს და ნახავთ თუ როგორ შეიძლება ამ ასაკობრივი ზღვარის, ასე ვთქვათ, მოშორება. პირველ რიგში გადავიდეთ თამაშებში, მე ასეთი აღმოაჩინე უფასო თამაშებში, ჩემო მეგობრებო. როგორც ხედავთ, არის Warframe-ი, გადავიდეთ მასზე. და მას აქვს ასაკობრივი ზღვარი. აქ გთხოვს, რომ შევიყვანოთ ჩვენი დაბადების თარიღი და შეგიძლიათ თქვენ შევიყვანოთ ისეთი ასაკობრივი ზღვარი, რომელიც 18 წელზე ზემოთაა. მაგალითად, ჩემი არის 1996 წლის 28 დეკემბერი. როცა მას დავაწები Enter-ს, მე მთვლის სრულ წლოვან, ჩემო მეგობრო, და მადლებს იმის უფლებას, რომ ეს თამაში თავისუფლად ჩავიწერო და ვითამაშო. ასე რომ შეგიძლიათ მიუთითოთ ისეთი სეტინგები, სადაც თქვენი, ასე ვთქვათ, ასაკობრივი ზღვარი იქნება 18 წელი ან 18 წელზე ზემოთ და თავისუფლად შეძლებთ ნებისმიერი თამაშის გადმოწერას და გამოყენებას. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. იმედია მოგწონ ჩვენი ვიდეოები. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1027.